მონაწილე გრი! ამ ბეთლის მეორე მონაწილე ბოტანიკოსი! One! რა უყავი შენი საყრდენ მამოძრავებელი სადაა? აბა წინაზე ვენტუსამ შენთვის უკან არში გაკეთება სცადა. კაი, ნახე რა მაქვს შენთვის, უბრალოდ ცოტა სადაა. გამომართი. არ ვარ იმ ბაღში ნამყოფი, მაგრამ ისე მოხდა ბოტანიკურმა თავად გამომიწვია ბაჩია, ეი. ვიქნები ბრაკონიერი, შენში არსებული ცხოველური იერი გადავაქციოთ ყავშია, ეი. ვიფიქრე ჯიგარი კაცია, არ აყვებოდა ბავშვ საუბრებს, ადამიანის ბუნება ასეთი, მაგრამ ხლებს, რას გაუგებს აუგაც? არ ვამბობ, მაგრამ ხომ იცი რომ კოშკებსაც არავინ არ აგიგებს, ხო გაქ? მითხარი ამას ლიანა თუ არ დავჭიჭკუას რა დაარიგებს? გავიგეთ რომ ყვავილების გამო არ ქვია, თვითმარქვია ვიმდენს ეწევი გელანდება ნარნია, იღვიძებს ბნელი არმია, თუ ვინმე ეკლიფსივით მეფარება, შოკოლადის ბარნია, ყავასთან კარგად ეტანება. ვარ როგორც მაქვინი, მოხსენა მახვილი და ხო ხარ დაჭრილი და შენ მნახველია მხოლოდ გასწილი, საერთოდ რა სტილია მაგით უნდა გქცნიე. ეს კასტელვანიაში მომიყვანეთ საფლავებზე ბალახია მოსათიბი, დარგებზე ან ხილი მოიყვანე, ამან კი გამიჩითა მომავალი თრიფი. ჩემი ექსტრა ვერსებით გახდი მე ექსტრა სენსიტიურს, ექსტრასენსი დამიძახე, გამოვიცნობ შენი ნაშის თვიურს, ცხვირზე გაგიკეთებ კანს და მიგავს გავსე პირს, ამ ივენთის მერე ჯვარზე მაცვავენ და დამიწერე პლუს, მაგრამ მე პოხვი საქმეს ვაკეთებ ამის მე დოხვი, ლაწა უწით რომ მოვიშორო შემდეგ ილოხი წადი გარდენიაში დაიჭირე თოხი, ჯერ არ დაგიწყია ჩამოგდი სოფლი მოშვებული კრანივით, გადმოგდის დორდი, დგავარ და ფიქრობ გადაგაყლაპო თუ დავიჭირო ეს დედამოტყლული ძოტი, ყველაზე ყლე ციგანი ხარ, სათვალეს რატო არ წმინდავ, გაჩუქებ ახალს და წმინდა ჩაჯმულ საახალწლო წინდას, ამაღამ გრიმი და გრიმოს კარგი დუბლი გადაგიღოს, შეკისხვებთან მათხოვრობდი მასზე რამე მოგაფიქროს, გეტყობოდა რუსთაველზე დიდხანს ეკიდე, ვერ მოერიდე, აზარტულ თამაშებს ვერ მოერიე, ქართული გვაქვს ჩვენი ლეზგინკებს რაც გადაეკიდე, ეს სიტყვაზე კიდე, ჰა, გაჩერდა ყველაფერი ისე მინდოდა, მაგრამ შენ ვერ მოხვედი და მაგიტო მე მინდოდა, ხო და შენი სახე ისეთია რა გინდოდა ბიჭო, ხო და ყველაფერი დავიწყე, 4 5 3 5 2 5 1 5, ესეც გამიფაქტა, მიდი დაიწყე და დაიგლიჩე კალთა, განამართლა, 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 ბიჭო ესეც ძალიან მე გამიფაქტა. Yeah! ბიჭო, სანამ შენ იმაზე დაიწყებ ბაზარს თუ როგორ ჩაუჯი პირველ ბედზე, მე იქამდე ქოლგას დავუჭერ, წინააღმდეგი ხო არ ხარ, რომ ფეხი არ დამიცდეს შენივე ნერწყვზე. ხო, და კიდევ, და ხო კიდევ ძმა, მომისმინე? შენ ხო, შენ პლანტაციაო, მომისმინე. ხო გინდოდა, სასუქი ხო გინდოდა, ხო და მადლობა მითხარი რომ სალაპარაკო თემა მოგეცე ჩემზე. მაგრამ იცოდე, რამე სიტყვა თუ დაგიცდა გენგზე, შიშნარევი ნერწყვი გადაყლაპე, რადგან ზონტიც მიჭირავს და ზონდიც. ახლა უკვე არჩევანია შენზე. One! დილა არის გამობედი უბანზე, ბეთლი მინდა მივიწერე, ყველა არის უარზე, გამახსენდა გრიმი, შორ თემზე ძილი, მოვედი მეორე ცდაზე უფრო დატენილი, მოვედი და გადაგასხა თავზე გასოლინი, ნუ გამენაზე ფრის ვარ გეტოების შვილი, ესეც მაფიაა, მაგრამ ცოტა დახვეწილი, აქ მძიმე გვიყვარს აგერ გადამასხილინი, პირველივე ცდაზე ხო თუ ჩაიჯვი და ასე დაარჩი, ფიქრობ თავში შენ ხარ ვრებით მერვე მილის კადრში, ფიქრობ ღმერთს ჩაისუნთქავ შენობას კრიშას აახდი, მაგრამ თავში ბლა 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 და ეგ ბლა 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 რჩება თაოში. Pull up, pull up, pull up, ხუთჯერ pull up მთელ უბნებში კონექტები არ დაგეძებ უბან უბან თესლ თავზე გიწევს დასხმა გეგონება გაზაფხულ, ყველა გზაა off-road-ი თუ მიმიშვირულთან, ბიჭო რა ომები პანჩები სახლებში თავები თავშლებით გინდათ, ან რა ის მაფია ისეთი მგლები ვიცი ბიჭო დაირქვეს ბინა, უსკავთან რაც შევდრე პერი ბიჭები ერთი ეგ გამაგებინა და მაშინ თუ ამ. კამარს აშვებით ბოსკი მაფია რამ დაგართმევინათ ანუ არ ხართ იდენტიფიცირდებით ანუ რაღაც პოინტში ტრანსგენდერები ჩიჩითებით გადახედე ისტორიას ძმა ეს საქართველოა დანახელში და შენ სისხლში იწვები. გოიმიკა მანდა ბოი ყველაფერზე იწვები. მივედი იმ დასკვნამდე რომ მალე გადაიწვებით იმედია ბოლოს გვხდება იმედი. ვიხსენებდით კარანტინს გუშინ და ვრბოდით ნიღბები. იმ დღეს თქვენი მაფია რომ მაიკენწყლა ღამით ჩაჩი. შენ და ტეკილა რომ სირაქლე მის პოზიცია ახლში. მარტო ვინის ქონდა ყვერები თურმე თქვენ საამში. რადგან ონლაინ ბეთლების მერე რას ბორკები ქონდა საამში. შენ რამდენი ენა იცი ყველაში რო ყლეხარ ტეხავს აი რუსულად რო ბაზრობ მაგ მომენტებში შეგეცი აზრი არ აქ ბედავ ყველა სამალავში ხედავ შენ სავის ქალას პედალს ხელებში რაღაცა გრჩება პატრონს დაუბრუნე ყლეხავ ჩემ წარსულში ბინძურ ხელებს ტყუილად ნუ ქექავ. გონია რომ მოვალ ბეთლზე აგრესიით შეგჭამ მაგრამ ერთი ფაქტი გავიწყდება ის რომ ყლეხავ. ოკეი! მოდი პირდაპირ შეფასებაზე გადავიდეთ. ჟიური, მზად ვართ? 3 2 1 ამ ბეთლის გამარჯვებულია ბოტანიკოსი!